ხმაური იყო წუხელ გვიან ღამით გორის ცენტრში. სამართალდამცველებმა სასამართლო გადაწყვეტილება აღასრულეს და მოვაჭრეები გურამიშვილის ქუჩაზე ძველი აგრარული ბაზრის ტერიტორიიდან იძულებით გაიყვანეს. მოვაჭრეებმა პოლიციელებისთვის წინააღმდეგობის გაწევა რამდენჯერმე სცადეს, რა დროსაც რამოდენიმე მოვაჭრეს შეუძლოდ გახდა. მათ სამედიცინო დახმარება ადგილზე მისულმა სასწრაფოს ექიმებმა აღმოუჩინეს. ადგილზე ვითარება რამდენჯერმე დაიძაბა, რადგან მოვაჭრეები პოლიციის კორდონის გარღვევას შეეცადნენ. წუხელისვე დაიწყო ბაზრის დემონტაჟი. მოვაჭრეებს მათი პროდუქცია ბაზრის ტერიტორიიდან ამ დრომდე გააქვთ. ისინი საპროტესტო აქციების დაწყებით იმუქრებიან. ქართველ ხალხსა გვერდში არ უდგეხართ, თქვენ ხალხი ხართ. ხალხი ხართ, მარტოს თქვით. მარტო მითხარით, რისთვის მოხვედით? რას მეუბნები მე ამ ხალხსა? ხდება სასამართლო დადგენილების აღსრულება თავის ვადებში, კანონიერად. სრული საფუძველი არსებობს. კი ბატონო, ვასრულებთ. ეხლა ეხლა სამუდამოდ გღუპავთ. არ გღუპავთ. ორგანიზებული ხასიათი მივცეთ და რისა შუაღამისა სად წავიღოთ მერე სად წავიღოთ? სად წავიღოთ? ნახევარზე მეტი სოფლელები ვართ, სად წავიღოთ? ესე რა ინვესტორი გატანაში. მთელი ღამე გავათენეთ აქ, რომ ჩვენ ჩვენ დახლებთან ყოფილიყავით, მაგრამ შეხედეთ რა სიტუაციაა, სავსეა მილიციის თანამშრომლები, არ ვიცი ვინ აგებს ჩემ საქონელზე პასუხს. მე დამეკარგება რამე თუ არ დამეკარგება, ეგ არავინ არ იცის. გამოგვაძევეს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. პასუხისმგებელი კიდე აქ არავინ არ არის. აქედან ესე იგი კრუგი დაგვარტყეს, უკან მხრიდან კრუგი დაგვარტყეს, კრუგი დაგვარტყეს და ესე იგი განდევის უფლება აღარ მოგვცეს. განძევის უფლება. გამოიტანეთ თქვენი საქონელი? საქონელი გამოვიტანე, აგრე საქონელი შიგ არის და ყველაფერი შიგ არის. დაახლოებით საათ ნახევარია რაც შემოვიდნენ, არაკაცურად, არაადამიანურად ღამე მალულად მოიპარნენ, განლაგდნენ, თქვენც ხედავთ რა ამბავია, ნიშხა-ნიშხა ბარბარუკას თამაშობენ თავში და ბოლოში. ყველანაირ არაფრის საშუალება არ მოგვცეს, რომ შევიდეთ და ჩვენი სუმკები ავიღოთ. ეხლა ეტაპობრივად შედიან ჩვენი მოვაჭრეები, რომ გამოვიტანოთ ჩვენი საქონელი და ვისაც ვერ გამოგვაქვს და ხვალ დილისთვის გამოვიტანთ, მე არ ვიცი რა იქნება და რა დაგვხდება. რას ვგეგმავთ და გადავალთ აგერ ლომჭაბუკთან, ეს ხო იძახიან რო არის არაბისა, აგერ არის გამგეობისა, გადავალთ გამგეობის ადგილზე და იქ გავლაგდებით და იქ განვაგრძობთ ვაჭრობას. ჩვენ მეტი გზა არსად წასასვლელი არა გვაქვს.